ბოლოთვის განმავლობაში მრავალი თვის ნალულიავები ორი დიდი ევროპული გარიგება ჩაგვივარდა იმ კომენტარით, რომ თქვენ ევროპისკენ აღარ მოდიხართ. ამის შესახებ რენტალსის და ერისთავი ისტეიტის მართულმა პარტნიორმა ზურაბ ერისთავმა გასული კვირის ბოლოს სოციალურ ქსელში დაწერა. მისივე ინფორმაციით ჩავარდნილი პროექტებიდან ერთ-ერთი 300 სამუშაო ადგილს ქმნიდა. გასული თვე რომ მძიმე იყო სექტორისთვის, არ მალავს არც დეველოპერული სექტორი, მიუხედავად იმისა, რომ ტრანზაქციებში ჯერ ეს არასახულა, დარგში მომუშავე კომპანიებმა პირველად ბოლო ორი წლის განმავლობაში დაიწყა საუბარი იმაზე, რომ მომხმარებლის მოთხოვნა გადავადებულია და ყველა ვითარების დასტაბილურობას ელის. პროცესებს ართულებს არასტაბილური ლარიც, რომელიც როგორც მომხმარებელზე, ისე კომპანიაზე უარყოფითად აისახება. როგორ დასრულდა გასული თვე და რა მოლოდინები არსებობს ბაზარზე, დეტალებზე სასაუბროდ სტუდიაში მიმდინარე კვირისთვის პირველ სტუმრებს მასპინძლობთ მარიამ ასათიანი, რემაქს კაპიტალის დამფუძნებელი და ბესო ორთოიძე, კომპანია არსის გენერალური დირექტორი. შემოგვერთდა დროა, რომ მათთან გადავინაცლოთ. დღე მშვიდობისა. მადლობა თქვენი დროისთვის და სტუმრობისთვის. მარიამ, წავიკითხე ზურაბ ერისთავის კომენტარი, რომელმაც თქვა, რომ მნიშვნელოვანი გარიგებები დაუპაუზდა და შეჩერდა მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე. თქვენ შემთხვევაში რა საჩვენებს პრაქტიკა, როგორი იყო თქვენთვის გასული თვე და იყო თუ არა ასეთი ტრაგიკული თქვენთვის? საბედნიეროდ ესეთი ცუდი გამოცდილება ჩვენ არ ჰქონდა. ჩვენ რამდენიმე საშუალო ზომის გარიგებასთან ერთად დავხურეთ ორი მსხვილი გარიგება. ერთი იყო იჯარის და მეორე დაახლოებით 3 მილიონ ნახევრიანი დოლარის ღირებულების სასტუმროს გაყიდვა. ამ შემთხვევაში ინვესტორი იყო აზერბაიჯანის მოქალაქე. პირველ შემთხვევაში პრაქტიკულად არ შეხებია. ზოგადად მე ვიზიარებ ზურას ამ ნათქვამს და ძალიან ბევრ კომპანიას ასევე ვესაუბრები და ზოგადად ეს ფონი არის. უბრალოდ ჩემს გამოცდილებას გიზერებ, რომ პირველ შემთხვევაში, იჯარის შემთხვევაში არ ყოფილა ეს საკითხი წამოწეული, იმიტომ როგორც ჩანს საოფისე სეგმენტს და იჯარას და გაქირავება იყო საერთაშორისო კომპანიამ, იქირავა 1000 კვადრატული ფართობის საოფისე ფართი. თუმცა მეორე შემთხვევაში აზერბაიჯანელ ინვესტორთან დაკავშირებით საკმაოდ ძალისხმევა დაგვჭირდა, რომ წარმატებით დაგვეხურა ეს кейსი. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყოხმანი მასაც ჰქონდა, რამდენად ღირდა ამ პერიოდში ინვესტიციის ჩადება საქართველოში. ესე თქვენთან როგორი იყო გასული თვე, რამდენად შავი იყო მაისი, შეიძლება ასე დავარქოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დეველოპერი საუბრობს ამაზე. ნაწილი ხმამაღლა მედიასთან, ნაწილი უფრო პირად საუბრებში, რომ გაყიდვები ძალიან შემცირდა. თქვენი მაგალითი რა საჩვენებს? ხო, ჯარისგან განსხვავებით, რა თქმა უნდა, უძრავი ეკონომიკის მომენტში ბევრ ფაქტორს ითვალისწინებ. ახლა ზურას კომენტარს მეც გავაკეთებ, რომ ნუ აქ მარტო იმაზე რა საუბარო, ვიღაცამ რაღაცა იჯარა ვერ გარისკან არიყი და არამედ ზოგადად ქვეყანაში ვერ შემოვიდნენ. როგორც მივხვდი, ეს ორი კომპანია ეს პრობლემა დადგა და მაის ცოტა განსხვავებული თვე იყო, იმიტომ ძალიან ბევრი არასამუშაო დღე ჰქონდა, რაც ეკონომიკას ზოგადად აფერხებს ხოლმე და ასევე ხო პოლიტიკური ფონი რო გვერდზე გადავდოთ, რაც ძალიან რთულია რო გვერდზე გადავდოთ, მაგრამ კურსი ყოველთვის მოქმედებს, რყევა კურსის, აი მოწმენდილ ცაზეს თუ არაფერი არ ხდება და ყველაფერი რიგზეა, ეს აფერხებს მომენტალურად. არ აქვს მნიშვნელობა ზევით მიდის, ქვევით მიდის, მოლოდინი როცა ადამიანმა უძრავი ქონება უნდა უყიდოს, არის ისე ვიწავა, ქვევიწავა და ცდილობს, რომ დაელოდოს, ამით ან სარგებელი მიიღოს, ან ძალიან არ დაზარალდეს. და როცა კურსი პირველ დღეს სწრაფად გაიზარდა, აბსოლუტურად ყველა მიმდინარე ჯავშანი გაუქვდა, თუმცა ნუ რაღაცა იქიდან მერე შემოკვდა. გაუქამდე ნიშნავს, რომ გადაიფიქრეს უბრალოდ დროებით შეჩერდა? ნაწილმა დროებით გადაიფიქრა და დაელოდა, რა თქმა უნდა, შედარებით დასტაბილურებას, რომ რაღაცნაირად მოლოდინი ქონოდა, რომ კურსი აღარ შეიცვლება, და ნუ ნაწილმა საერთოდ გადაიფიქრა ყიდვა. თუმცა ეს ისე ვიძახი, რომ ჩვეულებრივი ამბავია ჩვენთვის, როცა კურსია, მერყევია, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ზოგადად არა მარტო უძრავი ქონებისთვის, არამედ ეკონომიკისთვის, რომ რაღაცნაირად ხა კი მეორდებით ამაზე და გამეორებაც არ ჭირდება, რომ სტაბილურობა და სიმშვიდე იყოს და განშვრეტატობა, ხო, ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაცას რო გეგმავ, იცოდე ვთქვათ მომავალში რა და როგორ იქნება. მიუხედავად გასული წლების საკმაოდ ბევრი გამოწვევისა, მაინც გლობალური გამოწვევები ჰქონდა, ხო, პანდემია იყო, შემდეგ რუსეთის
აგრესია უკრაინის მიმართ და ეს პირველი შემთხვევა ბოლო წლებში როცა რაღაცა ადგილობრივი გამოწვევების წინაშე დავდექით და მნიშვნელოვანია რომ რამდენი დიდია ეს გამოწვევები თქვენ შემთხვევაში რამდენი პროცენტში შეიძლება თქვა რომ გადავადებული იყოს ასე თქვენ რა ინფორმაციაც გაქვთ რამდენი შეიძლება შემცირებული იყოს გაყიდვები რეალურად იმ დასვენების დღეების გამოკლების გარეშე ხო ამ მცირე პერიოდია და ამიტომ აღნიშნე რომ მაისში ბევრი არასამუშაო დღე იყო და არ მოგცემს სულ სტატისტიკას თან მაინც რაღაცის მოლოდინები არსებობდა ჯერ კიდევ ვთქვათ მაისში და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია შემდგომი თვეები ხო ივნისი ივლისი როცა ეს ტენდენცია უკვე გამოიკვეთოს არ მარტო უძრავ ქონებაში არამედ სხვადასხვა მიმართულებით ხო ტურიზმით საინტერესო იქნება რომელიც ყველაზე ასე ვთქვათ ნათლად რეაგირებს ხოლმეს გავს შემთხვევაში თუ ქვეყანაში რაღაცა არასტაბილური გარემოა და ეს გამოჩნდება ალბათ შემდეგ თვეებში, მაგრამ მოლოდინი, როცა ისე ვიძახი ბიზნესის და რაღაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მიიღო, რა თქმა უნდა, გაფერხებს ეს ყველაფერი. თვითონ სექტორის მოლოდინი ცოტა გრძელვადაში რომ შევხედოთ, იმიტომ რომ შემოდგომაც ისეთი გვექნება დათვირთული, როგორია სექტორის მოთამაშეების მოლოდინი და შემდეგ იგივე კითხვით თქვენთანაც გადმოვალ უკვე კიდველები, ინვესტორები როგორ უყურებენ გრძელვადიან ჭრილში საქართველოს უძრავ ქონებას. ხო, ხა რა დასამალია რომ ჩვენ ქვეყანაში როცა არჩევნებია, მაინც მოლოდინი გვაქვს რომ ის წელი არ იქნება ისეთი სტაბილური, ხო, არჩევნებამდე და არჩევნების მერე გარკვეული პასიური პერიოდი და მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ და დანახარჯებისგან ადამიანები თავს იკავებენ და ეს მოლოდინი იყო, თუმცა რაც დღეს ხდება, რა თქმა უნდა, ეს გაცილებით ძიმე სურათ გვიხატავს და მოლოდინსაც საკმაოდ ასე ვთქვათ არასასიამოვნოს გვიტოვებს და რთულია ესე დროს, ხო? ერთია მიმდინარე, ვთქვათ, პროექტები, მიმდინარე გაყიდვები, მეორეა განვითარება, ხო? როცა ფიქრობ რაღაც ახალი ინვესტიციაზე, მნიშვნელოვან გადაწყვეტილებაზე, აი აქ უკვე შემოდის ეს მომენტი, რომ გაფერხებს, მითუმეტეს ჩვენ ევროპელი ინვესტორები გვყავს და აბსოლუტურად საქმის ხურში არიან, მე ცოტა ხნის წინ ვიყავი ესტონეთში და ინფორმაცია არა მარტო ჩვენ პარტნიორებს, არამედ ჩვეულებრივ მოქალაქეებს სრულად აქვთ რა. შესაბამისად ესეთი ისინიც აპაუზებენ თანამშრომლობას მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე. ცა გამომდინარე იქიდან რომ საკმაოდ დიდი ხანია საქართველოში არიან და საკმაოდ წარმატებულად ეს ერთი ეხლა რო შემოდიოდნენ, აი ზურამ რა მაგალითს მოიყვანა, დღეს რო შემოდიოდნენ, რა თქმა უნდა ეს შემაფერხებელი იქნება, მაგრამ როცა აქ ახარ მაგალითად დამატებით ინვესტიციაზე შეიძლება პაუზა აიღონ და დაელოდონ მოვლენების განვითარებას, რაც ჩვენ შემთხვევაში ფაქტია რომ მოხდა, მაგრამ ის რო ახლა რაღაცნაირად უკვე გავიდეთ ესეთი ჯერ არ დამდგარა და შესაბამისად ეგოდია. უდაოდ მე მინდა რომ ცოტა წინა პერიოდსაც შევეხო, იმიტომ რომ ახლა უდაოდ ვართ ტურბულენტურ ზონაში, ასე ვთქვათ, ხო, პერიოდი არის ძალიან რთული. მანამდე აი ჩვენი თვითფრენავი ადიოდა ზევით, აი არაჩვეულებრივი წელი იყო, არის დამთანხმებით თუ არა იანვრიდან. ძალიან აქტიური იყო ბაზარი, ზოგადად ეკონომიკის ზრდა, აბსოლუტურად ამოწურული იყო მიგრანტების ეფექტი და ჯანსაღი იყო აბსოლუტურად ფასიც, მოთხოვნაც, მიწოდებაც, მოლოდინი ძალიან კარგი იყო და აბსოლუტურად მოწმანდილ ცაზე უცებ დავდექით აი ამ პრობლემის წინაშე, რაც ამ კანონ გამჭვირვალობის კანონის სახელი რასაც დაერქვა და მოსახლეობას და ალბათ ჩვენი ინვესტორებიც ცოტა გაურკვევლობაში აღმოჩნდნენ. რასაკვირველია, პირველ რიგში ასეთ დროს გარკვეულ ასეთ გადავადების გადაწყვეტილებას თუ ინვესტიციას გეგმავდა, იღებს უცხოელი ინვესტორი, იმიტომ რომ მას აქვს არჩევანი სხვადასხვა ქვეყნებში, ვთქვათ, ინვესტიციის ჩადები და ზოგადად ქვეყანას აფასებს, რამდენად ღირს ამ ქვეყანაში ინვესტირება, ხო? თუ შევეხებით მეორე სეგმენტს, რაც არის იგივე ინვესტორების, მაგრამ ინვესტორს ვერ დავარქვებთ, უბრალოდ საერთაშორისო კომპანიები, რომლებიც ოფისს ხსნიან, ქირაობენ, ამ სეგმენტს პრაქტიკულად ჩვენ შემთხვევაში მე დაგვირდები, რომ ამას ჯერჯერობით არ შეხები. ეს არის ბოლო, თუ ამასაც შეეხო, უნდა ჩავთვალოთ, რომ არ არის ნამდვილად ეს კარგი მაჩვენებელი არ იქნება. რაც შეეხება საცხოვრებელ სეგმენტში გადაწყვეტილების მიღებას, აქ უფრო სხვა მოტივაცია აქვს ადგილობრივ მომხმარებელს, ადგილობრივ
მომხრედელს, ის ფიქრობს, რომ იქნებ ამ ყველაფრის შედეგად დაიკლოს ფასმა, ანუ ის მაინც ფიქრობს ყიდვას, რომ ის რაღაც გარკვეული საჭიროებიდან გამომდინარე ყიდულობს, ხო ეს არ არის საინვესტიციო ყიდველი, მაგრამ გადაავადებს, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ შეიძლება ფასმა დაიკლო. რო დაუბრუნდეთ თქვენ კითხვას და მოლოდინის რეჟიმ, ნებისმიერი ჩვენი კომენტარი, აი თუნდაც ჩემიც ყველა ჩვენ სფეროში ჩართული პროფესიონალის თუ მყიდველის თუ გამყიდველის კომენტარი ძალიან ერთმანეთს ემატება და ზვავის ეფექტს ქმნის და ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ მე ისე ვფიქრობ, იმიტომ რომ მოლოდინი კიდე უფრო ჩნდება, რომ რაღაცა კრიზისი ხდება, ფასები დაეცება. მე პირადად თუ დამეთანხმებით, არ ვიცი, არ მაქვს ესეთი მოლოდინი, ვფიქრობ, რომ ძალიან ოპტიმისტურად უყურებ, ვფიქრობ, რომ ჩვენი ბაზარი ისე ინვესტორებს რომ დაუბრუნდეთ, თუ ძალიან საინტერესო გახდა ამ წელიწადს, იმიტომ რომ სტატუსი მივიღეთ, იმიტომ რომ აშკარად ეს ევროპული კურსი ქონდა მაისამდე ყოველ შემთხვევაში, თუმცა მაისის შემდეგ ასე გაცხადებული ქართულ მოსახლეობას არ ქონია, თუნდაც რეფერენდუმის დროს, რომ ჩვენ გვინდა ევროინტეგრაცია. და ასე ახლოს არც ევროპასთან ყოფილვართ, თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, როგორი ასე ვთქვათ, გამოძახილი ქონდა ევროპელ ლიდერებს აი ამ ყველა მოვლენასთან დაკავშირებით, ხო? იმიტომ რომ აი ეს რაღაც ერთობა გაცილებით მაისში გაცილებით უფრო იქნებოდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აუცილებლად შევარდეთ ევროკავშირში და ჩვენ უძრავი ქონება გაძვირდება. ასე რომ ლოდინი რო უძრავი ქონება გაიახდება რაიმე ფორმით გავლენა ფასებზე. მიმდინარე პროცესებზე, იმიტომ რომ ხონა შემცირდა, იმიტომ რომ რიგი პრობლემები გაჩნდა, არის თუ არა ბაზარზე უკვე ასეთი ტენდენცია? არ არის, აი აქამდე თქვენს ანონსშიც იყო, რომ ფასები მუდმივად მზარდი იყო, მაისის ფასები. ხო, თუმცა ეს ტრანზაქციები წინათვის არის და მაისი არ არის გათვალისწინებული. რასაკვირველია, მაისის გავლენას ჩვენ შემდეგ კვარტალში თუ ნახავთ, ძალიან რთული არის ახლა ამაზე საუბარი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი როდესაც და იქნება კვლევები, ფასებზე არ იქნება გავლენა მოხდენილი. იმიტომ რომ ეს გაცილებით დიდი დაყოვნების შემდეგ მოყვება ხოლმე ფასთა ცვლილება, ეს და დიდი ხნის განმავლობაში უნდა იყოს სტაგნაცია, ვთქვათ, ბაზარზე გაჩერდეს უნდა ბაზარი და შემდეგ ამას შეიძლება მოყვეს ფასის კლება, მაგრამ არც ერთ ვარიანტში არ ვფიქრობ, რომ ეს მოხდება, იმიტომ რომ ეს იმდენად ჯანსაღად ვითარდებოდა აქამდე, შეიძლება შეჩერდეს რაღაცან, გადავადდეს რაღაც გადაწყვეტილებები ყიდვის თვალსაზრისით, მაგრამ ამავე კომპანია გაჩნდა და ბევრი მიწოდება გაჩნდა, შედარებით სუსტი კომპანიები ხომ არ დადგებიან რისკის წინაშე? თუ კი არ იქნება ესეთი მოთხოვნა, როგორც თავში იყო მოლოდინი? ბუნებრივია, ძალიან დიდი ბევრი ნებართვაა გაცემული, საცხოვრებელ სეგმენტს თუ გულისხმობთ, ბევრი ნებართვაა გაცემული და ბევრი ახალი ბინა შეემატებოდა, თქო ამ წელიწადს და შეემატება მომავალ წელს. მაგრამ ვფიქრობ, რომ მე ისევ აი აქედან გამომდინარე, ეს იმ ყველა იმ პროგნოზს აკეთებს, რომ იმდენად ძალიან გადაჯაჭულია პოლიტიკური პროცესებთან, ახლა ჩვენაზეც ვსაუბრობთ. არის იქიდან გამომდინარე, თუ როგორ გამოსავალს ან რა მომავალს ასე ვთქვათ ხედავ მომავალში, ალბათ უძრავი ქონების შეფასებაც სხვადასხვანაირი არის ყველას მიერ. მე ვფიქრობ, რომ პოზიტიური შედეგი დადგება და არც კლება იქნება ბაზრის, არ შემცირდება ბაზრის მოცულობა და არც ფასები. ბატონო, ეს შესაძლოა საინტერესო ფასების კუთხით უძრავ ქონებაზე რა მოლოდინები გაქვს და ხომ არ არის უკვე ეს ტენდენცია შემჩნევა? მე ერთის მხრივ არის არასტაბილურობა იყო, თუმცა მეორეს მხრივ რეფინანსირების განაკვეთით შეარბილასება ნახეთ, ესეც შეიძლება პირიქით დადებითი სტიმული იყოს. თუმცა მე რაც ვისაუბრე წინანაწილში, მაინც თუ ბაზარზე ეს ყველაფერი მოქმედებს, ძირითადად ტრანზაქციებს შეეხება, ხო? ახლა მოთხოვნა მიწოდებაზე ბევრი ვისაუბრია, რატო გაიზარდა ფასი, ამაზეც ბევრი ვისაუბრია და რაღაცნაირად დავეთანხმები მარიამს, რომ წლევანდელი წელი, ნუ ეს დაიწყო წინაწლის ბოლოდან, გაჯანსაღება და არაფერი დამატებითი ფაქტორი აღარ მოქმედებდა მოთხოვნას და რაღაცნაირად ბუნებრივ პირობებით დაიწყო გაზდა ბაზარმა და მნიშვნელოვანი არის, რომ ძალიან სწრაფად მოხდა ამ ფასის ნიშნულზე ასვლა გასულ ბოლო ორი წლის განმავლობაში და დღეს ისედაც ამ ყველაფრის გარეშე ბაზარს მომხმარებელს სჭირდება, რომ გაიაზრონ, რომ ეს არის ფასის ახალი ნიშნული. თუ გავიხსენებთ, იყო ფასი $500, მერე $800, ეხლა არის $1200. ანუ ჩათვალეთ, რომ 1200-ზე ნაკლებად ესე უძრავ ქონებას ვეღარ იყიდით პირველად ბაზარზე და ამას გარკვეული დრო ჭირდება, შეიძლება ერთი წელი ჭირდება, რომ შეგონ, იმიტომ რომ ზოგადად ეგ მოლოდინი გაჩნდა, რომ აი აიწია
გაჩერდა, ახლა იქნება COVID წამოვიდეს და COVID არ წამოვა, იმიტომ რომ ფიქრებულობა უნდა შემცირდეს, რისი საფუძველიც დღეს არ არსებობს და როცა ფასი ესე იზრდება, ძალიან მოთხოვნას ძალიან ასტიმულირებს და რა თქმა უნდა ტრანზაქციები გაცილებით მეტი იყო მაგ პერიოდში, ვიდრე როცა გაჩერდა. იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც საინვესტიციო ტყიდულობენ, მათ ეს мотиваცია წაერთვათ, რომ ახლა ვიყიდი და თქვა გაიზდება. უძრავ ქონების მასი გაიზდება, თუმცა სტაბილურად გაიზდება, არა ისე სწრაფად, როგორც ჰქონდა წინა წლებში და ისტორიასაც თუ შევხედავთ, ყოველთვის ესე იყო, ახალნიშნულზე ადიოდა, შემდეგ უკვე ნელი ტემპით იზრდებოდა და დღეს მაგ ეტაპზე ვართ, იმიტომ რომ შეიძლება ამ ყველაფერმა გარემოებამ პრობლემა შეუქმნას შედარებით ტრანზაქციებს და გრძელვადიან პროექტებს, როცა ვთქვათ 2 წლის მერე მთავრდება და აი მან ცოტა რისკით შეხედოს ადამიანს, მაგრამ დასრულებულ უძრავ ქონებაზე, რა თქმა უნდა, ეს მოთხოვნა ვერ გაქრება ხო ადამიანებს, ფინები შეიძლება. მინდა რომ დაგაზუსტებინა წეღანას ვიკითხე და ვერ მივიღებ ასხი, მაიში რამდენი იყო შემცირება თქვენ შემთხვევაში, იყო თუ არა ან რა პროცენტის მეჩვენებაში, იმიტომ რომ რიგი კომპანიები რიგი ჩვენთან არ იყო და მაგას თავის ახსნა აქვს, რომ ძალიან ბევრი დასრულებული ბინა ჰქონდა და ისევ იძახი მაიში ჯერ კიდე ეს მოლოდინები მაინც ისეთი შედაებით ყარი იყო. ეხლა უნდა დავაკვირდეთ შემდეგ თვეებს და აქედან გამომდინარე ნახოთ რა სტატისტიკა გვექნება. და ერთ დავამატებ, თუ შეიძლება ფასი შემცირება გაზდაზე ვისაუბრეთ. ბევრს გონია, რომ შემცირებული ფასი არის კარგი, როცა ფასი იკლებს. მინდა ამაზე გავაკეთო კომენტარი, ბევრმა იცის. მაღალი ფასი ნიშნავს, რომ არის მაღალი მოთხოვნა, ნიშნავს, რომ შემსყიდლოუნარიანია მოსახლეობა, ნიშნავს, რომ მყარი ეკონომიკა არის და მზარდი ეკონომიკა. ანუ ჩვენ უნდა გვინდოდეს, რომ მაღალ ნიშნულზე შენარჩუნდეს უძრავი ქონების ფასი, რასაკვირველია, მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს. თუ არ არსებობს რაიმე გარეშე პირობა, რატომ იზრდება ფასი და ეს არის ჯანსაღი და ბაზრიდან გამომდინარე, ეს ნიშნავს ლიერ ეკონომიკას. სასარგებლო გაიზრდება სექტორი, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა სტუმრებს გადაცემაში მონაწილეობისთვის.